აი ბურჯე გამძურებია და მაგრამ არ შემცირებულ არაფერი. დამღობი მაინც არ ღვევს. მაგრამ მე ვერ გეტყვით ხო. გაუჭირდება თუ რაცა ის მანქანას მაინც არავინ გაყიდის. ოჯახს ჭირდება. ეს კარგი რამეა, მაინც აი ტროტუარებზე როა გაჩერებული, ვერ გაივლი, ვერ გამო. აქ კიდე ნუ რაღაცა სარგებელი არის. ხალხს ამოსუნთქის საშუალება ხო უნდა ჰქონდეს. რო ეგრე ჭარმიები არის, ეს ცუდად იქნება ხალხისთვის, იმიტომ სამშობლო ადგილი აღარ არის, ფული ვერ იშოვე, სად უნდა წახვიდეთ, რა ვქნათ. შეიძლება ცოტა გარკვეული იმოქმედოს მაგ მომატებამ ფასების, მაგრამ უფრო მეტი უნდა იყოს, ძალიან უდისციპლინურად ვიქცევით ყველა, ჩვენ მოქალაქეები და თითოეული თვითონ მანქანის მძღოლებიც. აი იმ გადასასვლელზე ხშირად არის, რომ არ გითხოვენ, უნდა გადაასწრო, გადაირბინო და ეს უნდა ამოიფროს. უფრო მეტი უნდა იყოს გადასახადი. ხალისი დაიკარგოთ თავიანთი მოქმედების. ვიხდით ხალხი და რა გინდათ ახლა. უჩუმრად ვიხდით. 200 რო გახდეთ გადავიხდით. ივანიშვილსაც წინ დაუდგები, როგორც უნდა ეგრე გააკეთებთ, ეგრე.